გამარჯობა, ჩემო კარგებო. ვიწყებ ჩემს მორი გადაცემას, როგორ ცხოვრობს ამერიკა. ეს ნახეთ, ეს შვენიერი სიმწვანეში ხეებში ჩაფლული სახლი. ამ სახლის სტილს ეძახიან Tudor style, ანუ Tudor style. ხვდებით ალბათ ამ გადებულ მორებზე და თვითონ თუ როგორ არის შესრულებული სახლის ექსტერიერი. როგორც ხედავთ, ორი მანქანის ავტოფარეხი აქვს და აქ კიდევ პრობლემა, ერთი დამატებითი ავტოფარეხი აშენეს, სადაც კიდევ ორი მანქანის გაჩერება შეიძლება. და ესეთ ულამაზეს ადგილას არის ჩაფლული ეს სახლი. სულ რაღაც ალბათ 3 კილომეტრის მოშორებით ისეთი დიდი მაღაზიისგან, როგორიც არის თქვა Walmart and Tele shopping area. Ну, წარმოიდგინეთ, თბილისში რომ იყოს ეს სახლი, სადღაც გუდვილიდან 3 კილომეტრის მოშორებით. ეგეთი მომენტია. სულ რამდენიმე წუთში მოვლენ ჩემი კლიენტები, რომლებსაც უნდა ვაჩვენო ეს სახლი, მაგრამ სანამ ყიდველები შემომიერთდებიან, მე ვიღებ ამ შესაძლებლობას და თქვენ განახებთ ამ სახლს. ეს სახლი გასაყიდად გამოვიტანეთ სულ რაღაც ორი კვირის წინ, არც კი. აი როგორი აქედან ეს სახლის ეზო. თქვენ ალბათ შეამჩნიეთ, რომ ამერიკაში იშვიათად არის ღობეები. აი მოვიდნენ ჩემი მყიდველები და მე ამ გადაცემას მერე გავაგრძელებ, კარგით? კარგით.